ეს არის ახალი 12-ზე განაგზოთ გამოშვებას ქართულოსნების მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი შოთა ხაბარელის ზემო ფონჭალაში სურგულაძის ქუჩის მცხოვრებლებს შეხვდა და მათ პრობლემებს გაეცნო. მოსახლეობის უმრავლესობა საცხოვრებელი სახლი დაკანონებული არ აქვს, სამთლიანად შესაკეთებელია მწყობრიდანა გამოსული საკანალიზაციო სისტემა. მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატმა საპარლამენტო არჩევნების მნიშვნელობას გაუსვა ხაზი და აღნიშნა, რომ ქართულოსნების გამარჯვების შემდეგ ქვეყანაში სამართლიანობა აღდგება. შარელაპურის კითხვა არ შეუძლია ხალხსა, სამუშაო არ არის, არაფერი არ არის, მე რა ვიცი. ყველა ადამიანს პრობლემები აქ რასაც შენ თვალით ხედავ. აშკარად ეთყობათ აი იქიდან და აქედან შორიდან დგანან და მოსულას ეშინიათ უკვე. ისეთი მდგომარეობა არის. ხალხი დაშინებულია. პრობლემები ძალიან დიდია. თითქმის არც ერთი ადამიანი, ალბათ შეიძლება თითზე ჩამოსათვლელი ადამიანები მუშაობდნენ ამ დასახლებაში. რა თქმა უნდა, საქართველოსია უმუშავრობის პრობლემა და ამ ადგილზე განსაკუთრებით. ერთი სიტყვით, ხალხი არის მიტოვებული ბედისანაბარა.